Ხარო მჭი დობის მეგობრებო. ვინაიდან დღეს ესეთი ამბავი ხდება პანკისის ხეობაში და ძალიან ბევრი კითხვები ჩდება და სხვადასხვანაირი პოზიციები გადავწყვიტეთ, რომ დავხსნით და ჩვენი მოსაზრების ჩამოყალიბება მაინც მოახერხოთ ლაივში, რომ გასაგები იყოს ჩვენ როგორ ვაზროვნებთ, როგორ ფიქრობთ და იმ კითხვებს, რომელიც სხვადასხვა ადგილას ჩნდება, რთული არ უპასუხო სათითაოდ რა. და კონდეს მე ამ საუბრის სახით რაღაც პოზიცია გირჩის და ჩამოყალიბებული. ერთი რაც ჩვენ გავაკეთეთ, ცოტა ხნის წინ რამოდენიმე საათის წინ დავდეთ განცხადება და რასაც წავიკითხავ. ეს განცხადება არის ესეთი: ის რაც ბანკისის ხეობაში ხდება, არის შედეგი ხელისუფლების გაუაზრებელი და უსამართლო ნაბიჯების. გირჩი სოლიდარობას უცხადებს ხეობის მოსახლეობას და თვლით, რომ დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს შექმნილი ძალიან საშიში ვითარების დეესკალაცია. ამისათვის პირველი, ბანკისის ხეობაში სასწრაფოდ უნდა ჩავიდეს პრემიერი. ნუ ყურადღების თემა მაინც. მეორე, ხეობის მოსახლეობას ხელისუფლებამ უნდა მოუხადოს ბოდიში. მესამე, ხეობიდან დაუყოვნებლივ უნდა გამოვიდეს ყველა ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი. მეოთხე, სასწრაფოდ უნდა გათავისუფლდეს ყველა დაკავებული. მეხუთე, სასწრაფოდ უნდა გათავისუფლდეს ვახამა ჩალიკაშვილი, რაც იმ დროისთვის არსებული ინფორმაციით დავწერეთ, მაგრამ შემდგომში აღმოჩნდა, რომ ვახამა ჩალიკაშვილი დაკავებული საერთოდ არ ყოფილა. ხო, რაც კითხოთ ისა. მხოლოდ ამის შემდეგ უნდა დაიწყოს მოლაპარაკება, მეექვსე პუნქტი და მეშვიდე, ხელისუფლებამ გასაგებადად ცალსახად უნდა განაცხადოს, რომ ჰესი აშენდება მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობის ნებართვით. ამ განცხადებას ძალიან ბევრი ბუნდოვანება ახლავს, მეც რო ვუყურებ, ანუ თუ არ გვესმის თქვათ რა მოსაზრებებიდან გამომდინარე შეიძლება დაიწეროს ესეთი განცხადება, მგონია რომ რთული გასაგებია. ამიტომ ერთი სხვა განცხადებაც ასახსნელია გარკვეულწილად და იმ კითხვებზეც, რომელიც ამ განცხადების ქვეშაც და სხვაგანაც იწერება ჩვენთან ჯგუფში, ალბათ საპასუხო. შენ იყავი წაღან ეთერში, გისმენდი. რა იყო თქვათ შენი გამოსვლის ძირითადი ამბავი? ჩემი გამოსვლის ერთი მთავარი ამბავი ის იყო, რომ რო შევდიოდი ეთერამდე, საუბრობდა ბატონი გახარია, იქ ჩავიდა და რომ ეკაჩავებოდა ადგილობრივებს რაღაც ესეთ ტონით და ძმები არა ვართ ბიჭო და რაღაც ეგეთ. მაგაზე გაუბრაზდი ძალიან. ეს რა უცნაურად საუბრობს მართლა, ესეც არა დაძაბული. ვიღაცა მალაც უთხრა, რომ ან თვითონ მივიდა იმ იდეამდე, რომ რაღაც სასუნა ასხივებდეს. ოღონდ ეს რაღაც რა არის, არ ჩემი შეხედვით თავდაჯერება სავარაუდოდ. ხო, მაგრამ ესე რომ ჩასულიყო მანამ ვიდრე თქვათ იქ სპეცრაზმი და ეს მოხდებოდა, კიდე გასაგები იქნებოდა ადამიანური დამოკიდებულების ალბათ დამყარების ცდელობა, შეიძლება წარმოიდგინო, როცა ესე ურთიერთობები ადამიანებს, მაგრამ პოსტფაქტუმ როცა ამდენი რაღაც მომხდარია და მე რო ანუ აი ასეთი რეაქციით მოძრაობ, რა არ ვიცი რამდენად ადეკვატურია. სრულიად არადეკვატური იყო ჩემი შეხედულებითაც და მაგას გავუსვიხაზი, რომ არ შეიძლება მიხვიდე და ადამიანებს უთხრა ხალხო, ამაზე ხო დალაპარაკება შეიძლება რქვებს, რატო ისვრით? მაშინ როდესაც ტრაქტორს მიყვება 35 დილით, ტრაქტორს გაყვა 35 პოლიციელი. ანუ თუ პრობლემა არის 35 პოლიციელი, რა თქმა უნდა ტრაქტორი. წინასწარ როდესაც 35 პოლიციელს აყურებ, წინასწარ იცი რა მოხდება, ხო? აი შანსი არ არის, მაშინ ტრაქტორს რა სჭირდება პოლიციელი, ხო? თუ ყველაფერი დაალაგებულია. და ეცადა სიტუაცია ისე ეჩვენებინა თითქოს არაფერი ისეთი არ ხდებოდა, ეს ხალხი გამოვარდა, ქვევის როლა დაიწყო, პოლიციის მანქანა დაწვა რაღაცები და იძულებულები ხდნენ რასაკეთებთ ბიჭებო, ანუ ესე ავიდა. პეტრაზმი საიდან ჩავიდა? თბილისიდან. ალბათ შეიძლება იქ მან თელავიან ცხეთა, მაგრამ მაგას ნაკლები მნიშვნელობა აქვს. მეორე იმან გამაღიზიანა, რომ მაგრამ მოსალოდნელიც იყო გახარიასგან, ლაივში უყურებდი, როგორ იპარავდნენ ადამიანებს. აი მაგალითად გამოვიდოდნენ და თქვა სპეცრაზმის მხრიდან ვიღაც დაიწყო და დაკავეს ვინმე? ზოგადად დაკავეს ვინმე? დაკავებულები მე რას უყურე ლაივში არიან ამ ხალხი წაიყვანს და რასაც გუსმენდი იქ ამბობდნენ, რომ თქვა იმდენად რთულია დღეს, რა არის დაზუსტებული ინფორმაცია და რა დაუზუსტებელი, შეიძლება ტყუილები გამოგვივიდეს, მაგრამ რასაც ვუყურებდი სხვადასხვა არხებზე და სხვადასხვა Facebook ლაივებში, ხო? ანუ უყურებდი საგიზეთ, რომ ვიღაცები მართლა ქვეს ისოდნენ, რაღაცას ცეცხლია კიდე, ადამიანს მიათრევდნენ, ანუ საგიჟეთი იყო და შენც ალბათ ერთ-ერთ ლაივს უყურებდი. ხო და ის რა ქვია, ანუ ნებისმიერ მოლაპარაკებას აზრი აქვს თუ რაღაც სახის ნდობა მაინც არის ჩვენში, რომ ამ ხელს რო ჩამოართენ, რაზეც მოვილაპარაკებთ, ის შესრულდება და როდესაც ერთი მხრივ მიყავს ხალხი წამომოვილაპარაკოთ და მეორე მხრივ ჯერ ერთი რომ დამანტებითი ძალები შემოყავს,
ეგ ეს ხო აცენს წინასთან განწყობას, რომ შენ ამ მოლაპარაკების სიმედი არ გაქვს ან რაღაც სხვა სამზადები. და ამის პარალელურად, როგორც კი ოდნავ ჩაწყნარდებოდა ხოლმე სიტუაცია, აქ სპეცრაზმის მხრიდან გამოვიდოდა ვიღაც, იტყოდა რომ ნუ ისვრით, დავილაპარაკო და იქთანაც ალბათ თავკაც ვიღაცა გამოვიდოდა და თავისენებს დააწყნარებდა რომ დავილაპარაკოთ. ესენი იტყოდნენ რომ მოდი დავილაპარაკოთ და როგორც კი მოვიდა და ეს აქეთ იქნა პოლიციელი აწევდა და სადღაც მიყავდათ ეს ხალხი და ამ პროცესს პარალელურად როგორ შეიძლება მე ჩახვიდა და ეცხო რომ ჩვენ ხო ძმები ვართ ვილაპარაკოთ მოდი იქამდე გელაპარაკა შეკაი ადამიანო პოლიციელებს რო აყოლებ ტრაქტორს ხო რა ტრაქტორი დაწესა და აი ანუ რეალურად შენ როგორ დაინახე ეს სიტუაცია ანუ მათ შორის ეს რეზინის ტყუების სროლა და მოლაპარაკება ჯდება ერთმანეთთან ანუ თუნდაც აი ეკონომიკური საკითხი ხო მეორე ხარისხოვანია მაშინ როცა რეზინის ტყუას გესურია მნიშვნელობა არა თან სახლში ჩამოგივარდა ვიღაცა მე დავინახე ისე რომ განწირული იყო სინამდვილეში პოლიცია ამ ოპერაცია ეს ოპერაცია იყო განწირული თავიდანვე ანუ რეზინის ტყუები ჩავიდნენ ხალხის გასალახად იმ რეგიონში სადაც სინამდვილეში ნებისმიერი ცეცხლსროლი არაღი რეალურად ლეგალიზებულია ყველა ჩვენთანგან მოვიცით რომ პანგისის ხეობაში უბრალოდ ჩვეულებრივი რეზინის ტყუები კი არა ადამიანებს იმდენი იარაღი იქნებათ, რამდენი შეიძლება ქონდეს თავდაცვის სამინისტროს საქართველოში. ეს ხო ძალიან სპეციფიკა ხო გვესმის, მართლა ამ რეგიონის ახლა რაღაცა იმაში, გდანში, რომელიღაც კორპუსში ხარ შესულა. და სად შევდივართ? თან ადამიანები მოდიან და აპროტესტებენ. ანუ ეს ხო არა რომი ხარ დამოუკიდებლობა ხარ გამოუცხადებია პანგის. თქვენს ხალხმა, ჩვეულებრივმა ხალხმა თქვენს რომ აქ ეს არავაშენებიებთ ვიღაცას. შენ შედიხარ სპეცრაზმით, რეზინის ძალით რეგიონში, სადაც ის ხალხი ვინც იქ დგას, რომელიც აუ მე მადლობა მინდა ამ ხალხს მოუხადო მართლა იმ სიმშვიდისთვის. ქვების როლა ერთია, მაგრამ იარაღი რო არის როლის, ანუ ვიღაც ერთი პროვოკატორი რო გაჩენილიყო, აი მაგალითად ტრულ სახელმწიფოს, რომელიც გვერდზე არის, დაეფინანსებინა ერთი კაცი და უბრალოდ ერთი ან პოლიციელი ან სხვა ადამიანი მოეკლათ. სისხლი დაღვლილიყო ჩაულებრივად. გვერდზე მთიდან ეს როლად არის. გვერდზე მთიდან ეს არის, ანუ უბრალოდ იმ ადგილას ხო შეუძლებელი იქნებოდა იმის გარკვევა, პირველი ვინის როლა, თუ ამას ვინ მოინდომებდა. ერთი. მეორე ხო წარმოგიდგენი ახლა ადამიანები ვართ. ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი ემოცია. როდესაც ვიღაცა რეზინის ტყუას გესვრის, შენს სახლთან, სახლში შემოგივარდნენ, ხო ახლა იმათი თვალით შეხედე, ისინი ცხოვრობენ, რა ვიცი, თავისი რაღაცა აქვს, თვითონ რაღაცა თანამშრომლობენ დანარჩენ საქართველოსთან. არაფერი ამ ხალხისგან საფრთხე მე არ მიგვდნე არასოდეს, რა ვიცი, რამდენ ადამიანს გავსაუბრები ვარ ამ კუთხიდან, ვახამაჩალიკაშვილს გავსაუბრები ვარ და დამოკიდებულება ჩემთვის ამ ადამიანების ამ ქვეყანასთან მეტნაკლებად არის ცნობილი. ესეთი ხალხი მივიდნენ გააღიზიანეს ჯერ რაღაცა ტექნიკის შესვლით ჩიგნით. მერე ამ ტექნიკასთან ერთად ესროლეს რაღაცეები, ცეცას ისა ცრემსადენი რაღაცეები და რას ელოდებოდნენ? ანუ მოლოდინი და შემდგომარეობდა. მართლა, რა ვიცი, ყველანი ვართ გადარჩენილები იმით, რომ რაღაცნაირად ამ სიტუაციის დეესკალაცია იწყება და ყველანაირად უნდა შეუწყოთ ხელი, რომ რაღაცნაირად ეს სიტუაცია ჩაწყნარდეს, მაგრამ პასუხს ვინაგებდა ერთი პროვოკატორი, რომ დაჩითულიყო იქ და ცეცასროლი არაღი გამოეყენებინა. რანაირად შეიძლება ასეთ ცეცხლთან, ასეთ ამაში დროზე, ჩემი აზრით, რაც არის სასწრაფოდ გასაკეთებელი არის ის, რომ ყველა სპეცრაზმელი და ფორმიანი კაცი, ვინც იქ არ არის, ახლა იქ ხო არის პოლიციის განყოფილება და მუშაობენ პოლიციის თანამშრომლები, მაგათ გარდა ცხადია, აქედან ჩასული ზედმეტად ვითომ სიტუაციის მოსაგვარებლად ეს ხალხი უნდა გავიდეს სასწრაფოდ. რიტორიკა უნდა შეარბილოს პირველ რიგში მთავრობა, იმიტომ რომ მე ახლა სახლიდან გამომდიოდი, შინაგან საქმეთა მინისტრი შესული იყო მოსალაპარაკებლად უხუცესებთან, რასაც მე ვუყურებ გამოსვლის მერე, რაც დავაკვირდი, მიზანი იყო ის, რომ დეესკალაცია მომხდარიყო და რიტორიკა შესვლის დროს სხვა იყო, შინაგან საქმეთა მინისტრის და გამოსვლის დროს ცოტა სხვა იყო. ყავით მოყავდა ვიღაცები. რაც სწორია ჩემი აზრით, ანუ გამოსვლის როინდელი პოზიციის პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოდის ამ დროს პარალელურად და იძახით ხალხო ზედმეტი არ გაბედოთ, თქვენ თან ვინ გონიათ, რამე ზედმეტი ძამთ თუ არა დაგადუღებთ ადგილზე, ჩვენ გამოვიყენებთ ყველაფერს. ახლა მთავრობა აკეთებს კიდე რამდენი წუთის წინ მსგავს განცხადებას, ანუ ეს ხო ერთმანეთთან კავშირში არ არის. როგორ შეიძლება მთავრობა აკეთებდეს და შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებდეს განცხადებას, რომელიც ცხელ წერტილზე სიტუაციის ესკალაციას ისახავს მიზნად, ან იწევს მიზნად. და მართლა ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, იქ რო ერთი სისხლი დაიყვაროს. ისე რა მინდა, ბოდიში, იაგონიდა რომ შეგაწყვეტინო რა, აი ამ ჩვენი გადაცემა ის სხვა არის, რომ ახლა რაღაცა ჩვენი პოზიცია მარტო გუთხრათ რა. აი სულ რაღაცნაირად მოქმედებს ხოლმე ჩემზე, აი ადამიანები რო წერენ რა ჩვენი აი ამ თუნდაც ლაივის ახლა ქვეშ რა და მაგალითად ვიღაც ადამიანს ფინასთან, ეს პოლიციის შეფის კაჩაობა არ გონია რა, რატო გინდა თუ ყველაფრის დემონიზება, ანუ ნორმალურ მდგომარეობად მიაჩნიათ და კიდემ ხდება, აი წაგიკითხავთ რა ნენელა იმ კომენტარებს, სადაც მინდა რომ ვაფშე ვილაპარაკოთ რა, მათ შორის აი საფუძვლებიდან რო დავიწყოთ. ანუ თითქოს ჩემი აზრით ადამიანებს ჩდებათ განცდა,
რომ სახელმწიფოს აქვს უფლება, რაც უნდა ის გააკეთოს, თუ რაღაცა ფორმალური წესები დაცულია. ანუ აი ფორმალური წესების დაცვის ის, რომ აი მაგალითად თუ იმან რაღაცა გააპროტესტა, მაშინ რა, რა თქმა უნდა შეიძლება შეეყვანა იქ რაღაცა სპეცრაზმი და არ ვიცი, კანონი ბუკვალურად დაეცვა, იმიტომ რომ ვიღაცა დააზიანა. მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამ საკითხს, ხო, შეიძლება უნდა აღხსნათ მოცად ერთ წამს. ანუ ჩემი აზრით ეს ყველაფერი რაღაცნაირად კონტექსტში არის ასახსნელი, რომ საერთოდ რა ხდება ამ რეგიონში და ზოგადად აი ამ თემასთან დაკავშირებით რა. ანუ მე მგონი ჰესზეც არ არის, ხო, შენ მეუბნებოდი რაღაც, რომ ჰესზე არ არისო, მაგრამ ადამიანების ცნობიერება შეიძლება ყველაფერი უკავშირდება რაღაცა კონკრეტულ პრობლემას, რომელიც გამოცხადებულია, რომ თურმე ჰესია. ხდები და თუ ჰესის მშენებლობას ვინმე ხელს შეუშლის, უცბად სახელმწიფოს უჩდება ფორმალური უფლება, რომ კანონის სრული სიმკაცრით, ანუ ფორმალური გაგებით კანონის სრული სიმკაცრით გამოიყენოს, ანუ მაშინ გამოდის, რომ ყველა პანკისელი, რასაც ჩვენ დღეს ვუყურეთ, თუ ეს კომენტარები სწორია, მაშინ ჩვენ მოვითხოვთ, რომ ყველა ეს ადამიანი დავიჭიროთ. იმიტომ რომ მათ ფორმალურად სახელმწიფოს გაუწიეს წინააღმდეგობა იმაზე უარესი, ვიდრე მე და შენ ციხეში ვიჭექთ, ხო, სინამდვილეში ხო არანაირი წინააღმდეგობა ჩვენ არ გაგვიწევია, უბრალოდ დაგუჭირეს, შეურაცხყოფს ეს ხალხი, იმას ქვასაც ესროდა, ჯოხსაც ესროდა, აგინებდა კიდეს და ყველაფერს აკეთებდა. ანუ თუ ყველაფერი სამართლიანად უნდა იყოს, პანკისის ხეობა ახლა ციხეში უნდა წავიდეს. შესაძლებელია ეს მოხდეს? მე ამ ადამიანებს ზოგადად, მათ შორის ჩვენ მომხრეებია ზოგიერთი და მავით შეიძლება რაღაც ეწყინოს, მაგრამ ახლა არ არის ის დრო, როდესაც ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ, მე მგონი ერთმანეთის იმას ახლა სულიერ მდგომარეობას, რომელიმეს ამე არ ვაწყენინოთ. ჩემი აზრით ახლა მოთხოვნა იმის, რომ ვიღაც პანკისის ხალხი, რომელიც წინამდებობა გაუწია პოლიციელებს, უნდა დაიჭირონ. ჩემი აზრით არის უპასუხო ხელმძღვანელობა. ამ ადამიანებს არც აქვთ გააზრებული, ჩემი აზრით, რას ეთხოვენ. ვითომ რაღაცა სახელმწიფოს და პოლიციის მუნდირი არ ამდან უნდა შელახოს დევიზის ქვეშ, რეალურად რასაკეთებს? მართლა რომ აი ჩვენი მხარდამჭერებს მათ შორის რომ ეთხოვდნენ, რომ ის ადამიანები, რომელმაც რაღაცა ქნეს დღეს, პოლიციას ქვაეს როლეს დავიჭიროთ. აი წარმოგიდგენიათ, რომ პოლიცია იქ ახალ ჩავიდა და პანკისელებს იჭერს ტენის მანქანაში და მოყავს თბილისში და იქ სხვა ადამიანები საერთოდ არანაირ წინააღმდეგობას არ უწევენ. ტრაქტორზე დაამხეს თავი და ანუ დღესაც ამბავი ხდებოდა. მაგრამ მე უბრალოდ მგონია, რომ ესეთი ადამიანები პასუხს არ აგებენ საკუთარ სიტყვებს. ანუ ისინი პროსტა იძახიან სიტყვებს. შენ არის კი არ ესმით რა შეიძლება, მაგალითად რომ ხელი მოკიდო ახლა იქ ვიღაცას, ვინც ისროდა დღეს რაღაცას და ჩასვა პოლიციის განყოფილებაში და ვინმემ რო ცეცხლი გახსნას, ვინმემ რო ცეცხლი გახსნას უბრალოდ და მე რო აქ რო სიცხლი დაიყვაროს, ამაზე ვინაგებს პასუხს? ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური შეცდომა, იქ შეცვლა. პოლიტიკურია თავისი შინაარსით და ამ პოლიტიკურ შეცდომას ჭირდება პოლიტიკური გამოსწორება და პოლიტიკური გამოსწორების შემთხვევაში სამართლებრივი ნორმები არ მოქმედებენ ყოველთვის. მაგალითად, თუ გახსოვთ, მაგალითი რო ავიღოთ ჩვენ, რუსეთთან ომი რო ქონდა 2008 წელს და ვიღაც დაჭერილი გენერალი რო ყავდა რუსეთ ღალატის ბრალდებით. თელაშვილი? არა, არა, სხვა იყო ვიღაცა. დუმბაძე, აბრაზნე რაღაც ეთქვარი ქონდა. ხო და რო რუსეთს რო გადავეცით, ადამიანი რომელსაც კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება არსებობდა. მაგრამ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები და ჩვენ უნდა მოვიდეთ აზრზე, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება რითაც შევიდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და ძალოვნები, პანკიში იყო არასწორი, ამ არასწორი გადაწყვეტილების გამო ადამიანებმა გააპროტესტა, წინააღმდეგობა გაუწიეს, ოღონდ საბედნიეროდ ეს წინააღმდეგობა ჯერჯერობით დასრულდა კარგად, რომ მსხვერპლი არ ყავს. ანუ ეს წარმოგიდგენთ, თანაზომიერი იყო. კი, თანაზომიერი იყო და თან მსხვერპლი არ ყავს. წარმოიდგინეთ მართლა იქრო ესეთ ამბავის დროს შანსი იმისი, რომ მსხვერპლი ყოფილიყო, არის უზარმაზარი მართლა. ანუ ხო წარმოგიდგენია, ვიღაცა მიგ იაზროვნა, რომ არ ყოფილიყო, აუკრძალა ამ ადამიანებს, ანუ რადიკალური ღონისძიებების გამოყენება. ქვეფს ისროდნენ. ხო არ არის რადიკალური ღონისძიება, როდესაც მასკიანი, ფარიანი, მანქანიანი პოლიციელები არიან. ანუ ხო არ ქმნის სასიკვდილო საფრთხეს. ანუ წინააღმდეგობის გაწევის საშუალებას იძლევა მხოლოდ. ეს უნდა გავიაზროთ, რომ იქიდანაც ძალიან წესიერად მოიქცნენ. საკუთარი საკუთრება დაიცვეს ქვებით და არა სხვა რაღაცით. ამიტომ დროზე უნდა გავაანალიზოთ შეცდომა, ჩემი აზრით, ეს ცალსახად არის შეცდომა. თუ ამას ჩვენ ახლა არ ვაღიარებთ როგორც შეცდომას, ყოველთვის ეს იქნება, როგორი თემა იცი რა, აი ყოველთვის ექნება ვიღაცა სალაპარაკო, რომ აი საკუთარი მოსახლეობას მიუვარდნენ, იმითი, რა ქვია, არ შეიძლება ბუდიში დაუბანოთ ეს ვიღაცები, აქ ვიღაცა ის, ანუ ტროლები ყავს, მე მგონი ლაივში და გვინდა სუმაგას კითხულობ, კიდე ერთი პოლის როგორც სულელები რა კომენტარებენ, უნდა გავაჩეროთ ეს ხალხი, ანუ უბრალოდ რო იგინებიან რა. არ მე მგონი სხვა დროს გადავწყვეტოთ ეგ პოლიცი ახლა ბოდიშია. დღეს არ არის გადასაწყვეტი. ხო, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ანუ რელევანტური იყოს
ამ წუთას მე მგონი ჩვენი ამოცანა ყველასი არის ის, რომ რაღაცნაირად ეს სიტუაციის დეესკალაცია მოხდეს, პოლიციელები გამოვიდნენ იქიდან, ხალხი დაწმარდეს და დავჯდეთ საჯაროდ მოლაპარაკების მაგიდესთან. მე მგონი ტელევიზიებმა უნდა გაარჩიონ ეგ საქმე, თუ იქ ჰესთან დაკავშირებული რამეა. თუმცა მაინ რასაც გეუბნებოდი, მე ერთ-ერთი ქალის ინტერვიუ მოვისმინე, რომ ჰესი არაფერ შუაში არ არის, პანგისელი ქალი ამბობდა. ამათო უნდათო ჩვენი დაჩაგვრა უნდათო, ჩვენი დაშინება უნდათო და ამიტომ აკეთებენ ამასო, თორე ჰესი არაფერ შუაში არ არისო. ანუ წარმოიდგინე, რომ იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ჰესს კი არ აპროტესტებდნენ. ანუ აპროტესტებდნენ პოლიციის მიერ ძალადობას. და ეს არის ძალიან სიმპტომატური, იმიტომ რომ ჩვენ ამას აქაც ვგრძნობთ. ანუ მე პოლიციის მიერ ადამიანების დაშინების მცდელობას ვგრძნობ ბევრ შემთხვევაში. აი, ჩხრეკის დროს რო ხალხი მანქანასთან ყავთ მიყენებული მაშინაც და იქაც იგრძნეს ადამიანებმა. ანუ უსამართლობამ შეაწუხათ და უსამართლობის გამო იყვნენ ეს ადამიანები თავგანწირული დღეს, აი როგორ უდგებოდნენ ქალები, ბავშვები, კაცები ყველა წინ პოლიციის მანქანებს და მე არ ვიცი ამ დროს რანაირად შეიძლება თავრობა ებლატავებოდეს ისევ ასეთ ხალხს. ან მართლა უმსხვარ გამოუცხად ავტომატებით ხო არ შეხვალ? ფაქტიურად ხომ ასე იყვნენ შესრულები, აი რაღა დარჩა, რაღა იყო დარჩენილი, რომ რაღაც როგორც შენ ამბობ, ერთი ტყვია და ფაქტიურად რეზინის ტყვეებს ხო აღარ გამოიყენებდნენ. ანუ მართლა რისი მედათ იყვნენ შესრულები? იქიდან იქ ძალიან წამგებიან სიტუაციაში იქნებოდა და შეიძლება საკუთარ სამისტრო იქნებოდა, იქ ძალიან წამგებიან სიტუაციაში. აუ ღმერთს მადლობა, რომ გადავჭით. იქ წარმოგიგენია, მათ შორის პოლიციაც არ იყო ავტომატებით, ანუ იყვნენ მითი რა, ანუ რა ქვია, რეზინის ტყვეებით და მითი ცრემსადენი რაღაცეებით. და უბრალოდ ასეთ დროს ან პოლიციელისთვის ასეთი დავალების მიცემა, რომ აი იქ შედი და ამ ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც ასეთი გამწარებული, ანუ მე ეგეთი რამდენი კაცი იყო, ალბათ 300-დან 500 კაცამდე იქნებოდა. გაწირვა ორივე მხარეს. ანუ 500 კაცამდე იქნებოდა, რომელიც თავდადებული იყო, ანუ პროსტა როგორც ამ პოლიციელებს უყურებდნენ, როგორც საკუთარ ტრებს. ხალები რო ისროდნენ, წარმოიდგინე, ახლა თან ესეთი რა ქვია, ასაკიანი ადამიანები, რომლებიც თარტულებდნენ მთელი community, მთელი საზოგადოება იქ შეთანხმებულია, რომ მართალია. არავის ერთ ადამიანსაც კი ეჭვი არ ეპარება. ისე მიყავთ ის რაღაცა უხუცესები, გეგონება რაღაცა, იმათ გაახლეჩინებენ ამ საზოგადოებრივას. სინამდვილეში იქო მთელი საზოგადოება შეთანხმებულია, რომ ვიღაცა მასზე ძალადობს, ხო? გახარია განცხადება გააკეთა წეღან, არც ნახე თუ არა. იმაზე შეთანხმდით ამ უხუცესებთან, რომ 90%-იო თუ თანახმა იქნება ხო ეს საშენებისო მოსახლეებსო, მაშინ ამაშენებს. ან დემოკრატიულად უნდა გადაწყდოს სისტემა. არ არის, მაინც გონია რომ სწორი განცხადება იყო დღეს, იმიტომ რომ იდეაში რაღაცნაირად ამან დაამშვიდა იქ სიტუაცია, იმიტომ რომ პასუხად რაც უთხრეს 90% წინააღმდეგიაო. ანუ და კონკრეტულად მაგან ასე თუ ისე ცოტა დაწია ტემპერატურა, იგრძნობოდა რაღაც თვალსაზრისით, რომ მაგან იქაურები დაამშვიდა, იმიტომ რომ რაღაც ტიპის გარანტია მიიღეს, რომ ჰესი არ აშენდებოდა. თუმცა მან მარტო ჰესის თემა არ არის უკვე. უკვე იმის თემა არის, რომ ვაფშე მოსულა თუ არა ეგრე საუბარი ჩვენთან. კაი, ჰესი ახლა არ აშენდებს. დახვედი რა თქენით იმას სახელი რა ქვია. ანუ თვითონ ეს რაც დღესა კონცერტიც იყო მოწყობილი, ეგ რა არის? ჩემი აზრით ეგეც უნდა ითქვას. მარტო ის კი არა, ჩვენ ხვამ ესროლეთ. ეგ არ იქნება საკმარისი. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა ტელევიზიით, ცენტრალური ტელევიზიით თავრობამ და შინაგან საქმეთა სამინისტრო მილაპარაკოს იმაზე, რომ ხები ესროლეს და დააზიანეს და პოლიციის ხონება განადგურდა, ვიღაცამ მოლოტოვის კოქტეილის რო და ამავდროულად. მაგრამ ეგ არ არის თავი, არავინ არ დაეჯერებს მაგას. ესენი არ მივარდნილან, ანუ პანკისელი ხალხი პოლიციის გაყოფლებაში არ მივარდნილა თვითონ ხვებით. ანუ ეს ხალხი იქიდნენ თავის ადგილას, ვიღაცები შემოვიდნენ და ის იმ ვიღაცებმა დაუწეს წინააღმდეგობის გაწევა ამ ხალხს, რომელიც რაღაცას აპროტესტებდნენ და იძახდნენ, რომ ჩვენს მიწაზე არავაშენებიებთ, იმას რა ქვია, ვიღაცას ჰესს ჩვენთან შეთანხმების გარეშე. თუ 90%-ის გარეშე ამას არაკეთებ, 90%, რავი, ახლა ეგ რამეს გავდა, დღევანდელი სიტუაცია გავდა იმას, რომ 90% ხარს უჭერს ჰესს აშენებას. შეუძლებელია 90% რაღაც საზოგადოებაში იყოს ჰესის აშენების მომხრე და 10% აკეთებდეს ისეთ, ანუ 10% ქმნიდეს ისეთ ხასიათს, ისეთ ამინდს იქ რაც დღეს ხდებოდა. ანუ ეგ ფაქტობრივად ჩანდა და გარეთა დაკვირვებიდან, რომ საზოგადოების ერთად ეგ მაგას ეჭვის ქვეშ არავინ არ აყენებს. ანუ გასაგებია, რომ ეგ საზოგადოებაში დახვებული მაგას. 10% გახარიამ თქვა? გახარიამ თქვა, რომ თუ 90% თანამ არ დათანხდებაო ამ ამბავსო, მანამდე ეს თემა არ და პროცესს გავაგრძელებსო, რომ დაგითანხმოთ. ხო, რომ დაგითანხმოთ. Ну да მე მაგ ნაწილში რო თუ ადამიანი ვიღაცა დათანხმებას ცდილობს, მაგრამ ასე არა. აქედან შეიძლება საკუთარ სამინისტროს განცხადებებით, სადაც ავი თუ არ დაგვიჯერებთ, გაგამათრახებთ არა და არ არის მანდ მარტივი გამათრახება. მე მგონი ეგ უნდა გვესმოდეს ყველას. ის კი არა რომ გახარიას არ უნდა მაგათი გამათრახება. ჩემი აზრით გახარიას კი არა, არავის მაგათი გამათრახება არ შეუძლია. პრობლემა მასში მდგომარეობს მაგათი. და ეს სწორია. ჩვენ გვინდა ესეთ საზოგადოება, რომლის გამათრახება არ შეიძლება. და იქ არ შეიძლება ფიზიკურადაც. იარაღია ხალხს. ანუ ის ხეობა არის სხვანაირი ხეობა. იმ ხეობაში და ისედაც ვიცით საქართველოს არსებობენ ესეთი ადგილები, სადაც არსებობს ბევრი შეიარაღება, სადაც ადამიანებმა, მოსახლეობამ იცის იარაღის გამოყენება. ანუ
მართლა ახლა ხო გვესმის რომ როგორც ნადირობენ სულ არა მხოლოდ ნადირობენ კაცო რას ლაპარაკობ ანუ ის ხალხი კონკრეტულად და რამდენი ადამიანია სადღაც გარდაცვლილი ცხელ წერტილებში გარშემო ანუ ეგეთი ადგილია ეგ ხალხი ჩვენ არ გვერჩიან ქართველებს ანუ ესე გამოვიდა ბუნებრივად მე არ მახსოვს ეგ ხალხი როდესმე გამოსულიყოს და ქართველებზე ესროლა რამე ფორმატით მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მათ ომი არიციან ომი იციან და ეს მეგონი გასაგებია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ყველასთვის გასაგებია და არ შეიძლება ესე ურთიერთობა საკუთარ ხალხთან არამხოლოდ იმათთან ვინც ომი იცის არამედ სხვასთანაც ვინც ომი არ იცის ანუ მაგ მაგნაირი სიტუაციები გვაქვს არა მარტო თქვა პანკიში არამედ იგივე სიტუაცია ხშირად ძალიან სვანეთში შარშან არის ხო ანუ აიგლე მე გვეუბნებოდა ჩვენი რაღაც მეგობარი რომ იგივე სიტუაცია აჭარაში თქვა იქაც ახესთან დაკავშირებით ყველგან ერთი და იგივე მომენტია კიდე ის ამბავიც მახსოვს რაღაც ჩინურ კინიგზას რო გაყავდა და ვიღაცებს რომ მიწაცა ართვის აყარეს ანუ ეგეც ხო შინაარსით ის არის რომ ვიღაც ადამიანები არ არიან თანახმას ამ შემთხვევაში კიდე უფრო რთული სიტუაციაა რომ მათ საკუთრებას ართმევს სახელმწიფო რაღაცა დიადი მიზნების გამო. ხო, ანუ შინაარსი ერთი არა რომ სახელმწიფო მოდმულად რაღაცას გადაწყვეტს რომ ჩვენთვის რაღაცა კარგი პროექტია და შესაბამისად ამას შეიძლება შეეწიროს. ანუ ვიღაც ადამიანებს ხო ვიცით რომ მაგალითად ჯინვალი რო გააკეთეს მათ ხო თელი სოფელი თავის დროზე კომუნისტების დროს ყოველგვარი პროტესტის გარეშე როგორც თავის დროზე ციმბირში რო ასახლებდნენ ხოლმე ხალხებს რა. ესე ჩაულებრათ მოაცილეს ჩვენ რა გავაკეთეთ კაშხალი ხო? შიქ ქვემოთ არის ყველაფერი სოფელიც ყველაფერი. სიონის კაშხალი და წყალი რო იწვეს ხოლმე ეკლესია ჩანს. ხო, ანუ ეს გავაკეთეთ იმ ადამიანების ნებართვის გარეშე, რომლებიც წესით იქფლობდნენ საკუთრებას, მაგრამ იმ პერიოდში საკუთრება იყო არაფერი რა. და დღეს ამ ადამიანებს ბუნებრივად აქვს საკუთრების განცდა. მიხედავთ იმისა რომ საჯარო რეესტრში და სადღაც ამაზე ქაღალდი შედგენილი არ არის. მაგრამ ქაღალდი ადამიანებს განცდებს ვერ უცვლის და მათ ისეთივე პროტესტის გრძნობა აქვთ როცა იდეაში რო დაფიქრდნენ ის პანკისელები ხო ის გვერდზე მთარო არის სადაც ის წყლის დაგუბებას აპირებს აბა ვისი შეიძლება იყოს გარდა მათ როგორც ვინ სალაპარაკოა ვისია ვიღაცის ხო არის და ხო და მაშინ ზუსტად მაგაშია საქმე როცა საუბარი არ გინდა როდესაც არახარ მზად საუბრისთვის მაშინ არ მიდიხარ 35 პოლიციელით ტრაქტორს მაშინ არ მიაყოლე ანუ ზუსტად მაგაზე რომ მოდი ახლა დავილაპარაკოთ და რაღაცა ძალიან ანუ იცი რა ვერ ხვდები რაღაცას ვერ ვაკავშირებ ჩემს თავში აი იაგო რასაც ყვება რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის დამოკიდებულება ადამიანების მიმართ და ეს დამოკიდებულება რომ იქ რო პანკისის ხეობაა და იქ რო განსხვავებული სიტუაცია მე არ მგონია რომ რაღაც შინაგან საქმეთა მინისტრმა არ იცოდეს ხო და შეიძლება რომ რაღაცა დილით აი ესეთი პოზიციით რაღაცა წავიდე იქ რაღაცები ვისროლო მერე გამოვიდე ამ ყველაფრის მერე და ნუ ესე შევატრიალო კი მეც მომწონს მეც მომწონს იაგო რომ თქვა დღეს თქვა რაღაცა გადავრჩით რაღაცა შეიცვალა და რაღაცა რა გარანტია გაქვს რომ ხვალეც გადავრჩებით იგივეს თუ გავაკეთებთ რა? არაფერი. არანაირი გარანტია არ აქვს მაგის. დღეს რომ გადავრჩით მე მგონია უფრო მეტი შანსი შეიძლება იმის იყოს რომ არ გადარჩენილიყავით ხო? წარმოიდგინე რამდენი ადამიანი ცხოვრობს იქ, რამდენი იარაღი არსებობს და ერთს რომ უბრალოდ რამე მოტივი, თუნდაც იმიტომ რომ ტერმა ფული გადაუხადა, თუნდაც იმიტომ რომ ხელისუფლებას რა მოტივი აქვს? როდესაც აი ესე იქცე ანუ ვარიანტი რა არის? არა მე მგონია რომ არაადეკვატურობასთან მქონდა საქმე. საქმეს რაღაცას თუ იყებ შენებობა სიტყვაზე ერთი ტრაქტორის გაშვებაც არადეკვატურობა მგონია პლუს 35 პოლიციელის გაყოლაც არ ჩვეულებრივი ტესტი იყო რომ აბა რამდენი გაგვივა თუ ეს გაუვიდოდათ ჩვეულებრივად იქ დაიწყებდნენ მშენებლობას თუ არ გაუვიდოდათ ეგონათ რომ ჰო რაღაცას მოიფიქრებ და აგი შედეგად მივიღეთ ეს თან ძალიან საინტერესო პირველი დღე იყო დანიშნული ეკონომიკის მინისტრი ეხლა წარმოიდგინე რამდენად ადეკვატური იქნებოდა რა ну ახალგაზრდა ქალი მისულიყო აქ ყოველგვარი პოლიციების ეხლა იმ ქალს წარმოგიდგენი რა ხალხა პატივისცემით შეხდებოდნენ რაზეც არ უნდა მისულიყო აი უბრალოდ როგორც სტუმარს რა თანაცოდა და გუშინ დანიშნა ეკონომიკის მინისტრად თუ რამე სალაპარაკო ანკო იყო ნათია თურნავა ხო ყველაფერს უკეთესად დაელაპარაკებოდა ვიდრე სპეცრაზმი ან პოლიცია ან ბახარია ანუ წარმოიდგინე როლები როგორ აქვს აღრეული ქვეყანაში რა ანუ ეკონომიკის მინისტრი რომელსაც წესით თუ რამე ევალება ხომ გავსი რაღაცის მოლაპარაკება მაინც უნდა ეგوارებოდეს ევალებოდეს ამის ნაცვლად ამ ეკონომიკურ პოლიტიკას ბექს უკეთებს პოლიცია ძალით მე ეგეც საკითხებს რომ შსსს მინისტრი წვეთს ეგ უკვე ძალიან სერიოზული პრობლემაა ნიშნავს რომ რაღაცები ქვეყანაში წყდება არა რაღაცა
ბუნებრივი წესრიგით და იქიდან გამომდინარე, არამედ ვიღაცის ძალით და ვიღაცებისთვის რაღაცების დატოვებით. არა, მე იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეკონომიკის სამინისტროს დონეზე, თქვა, ხელშეკრულებაში უკანონო არაფერი არ იქნება. პროცედურები სრული დაცვით, ვიღაცა მიიღო სახელმწიფოსგან ნებართვა, რომ იქ დაიწყოს მშენებლობა. უბრალოდ სახელმწიფოს იმის უნარი არა აქვს, რომ მორალურად დაუდასტუროს იქაურ ადამიანებს, რაც მანამდე გააკეთა. ანუ რომ გააფორმა ეს ხელშეკრულება სავარაუდოდ ვიღაცა ინვესტორთან, რომელსაც წესით არაფერი ცუდი არ უნდა რა. რეალურად საქმის გაკეთება უნდა. უბრალოდ არასწორი პარტნიორი შეხვდა არასწორ კონტექსტში. იმიტომ რომ სახელმწიფო შეხვდა მას პარტნიორად, ნაცვლად ბანკისელებისა, ვისთანაც ის ან მოილაპარაკებდა, ან ვერ მოილაპარაკებდა, მაგრამ დაელაპარაკებოდა იმ ადამიანებს და შესთავაზებდა რაღაც წინადადებას და სახელმწიფომ ეს გადაჭრა, ამის შესაძლებლობა გადაჭრა, თვითონ ფაქტობრივად რაღაცა აი ამ ადამიანებსთვის საერთოდ გაუგებარი. მაგათ მე მივხედავო ესე. ხო, ანუ მაგათ მე მივხედავო. და აღმოჩნდა რომ ვერ მიხედა. ხდები რა დაემართა? თან ეს ხო ის არის რა ქვია, ესეთი ამბები ხო სულ ხდება და ეხა ნებისმიერ მომავალში ჰესის აშენების გვერდზე ვინმე მოპროტესტე ხალხმა იცის რომ არც ქვევს თუ ისრიან აღარ გამოვოთ. ანუ რამდენად არასწორი რაღაცე, რამდენად გრძელმომავალი შეცდომა დაუშვას, ეგეც საფიქრალია, რომ პრეცედენტი შექმნეს, რომ ის რა ქვია, ქვევს თუ ისრი ესე აღარ აღარ შეიძლება. ჩემთვის აი ყველაზე ცუდი ამ პროცესში იყო ის, რომ ტონალობა, რომელსაც მოხალახეებს აი მერეც მათ შორის, ხესი მაინც აშენდება ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ხელს ვერ ამნერ შეგვიშლის და ასე შემდეგ. ის ხალხი, ვინც იქ აპროტესტებს, თითქოს რაღაცა სამშობლო ტერია და აი ესენი იბძვიან იმისთვის, რომ სამშობლო გადაარჩინონ და ესე აშენონ იქ. თვითონ ეს დამოკიდებულება, ზოგადად რომ ესე ნებისმიერ ფასად უნდა აშენდეს, ჩემთვის არის არასწორი. ესე აშენდეს. ხო, ანუ თუ ესე ადამიანების სისხლის ფასად შენდება, ეგ არ არის სწორი. და არაფერი ღირებულება ჰესში არ არის ადამიანზე ძვირფასი. და ჩემი აზრით ეს უნდა გვესმოდეს. ანუ დღეს იყო კონკრეტული მაგალითი იმისი, როდესაც რასაც ამდენი ხანია ჩვენსაც გრძნობდით, რომ ხელისუფლებას არ ესმის არსება სახელად ადამიანი, ზოგადად რას ნიშნავს. და ნუ ეს მოსულ პონტად მიაჩნია მისი შეშინება ბევრი შეერაღებული ხალხით, ბევრი ფორმიანი ხალხით, ბევრი პოლიციით, ბევრი რაღაცებით და მე თანახა დღეს რა იყო კიდე ბოლო რიტორიკა ის იყო, ვინც რა დანაშაული ჩაიდინა ჩვენს ყველას მოვთხოვთ. ჯერ თვითონ გამოიწვიეს ეს რაღაცა, ესკალაცია სიტუაციის. მე ხალხმა გაუძია წინააღმდეგობა ეს ადამიანები ქართული კანონმდებლობის მიხედვით გახადეს დამნაშავეები. და იდეაში ახლა რეალურად სიტუაცია არის ასეთი, რომ არ აღსრულდეს კანონი გარი ერთადერთი გამოსავალი. ანუ დამნაშავეები რო არ დაისაჯონ, კანონის შესაბამისად დამნაშავეები. იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ადამიან ამ ადამიანებს დანაშაული ხო ძალი ჩადენინეს. ანუ ჩავიდნენ რაღაცა ესროლეს რაღაცეები და იმათ მოუწიათ რაღაცების კეთება. იდეაში რა ვიცი, მე მგონია რომ ამ წუთის მოცემულობით ანუ შეცდომა რაც დაუშვეს დილით. უკეთესად არ შეიძლებოდა გამოსულიყავით, იმიტომ რომ ამ შეცდომა შეიძლება ბევრად თუ არის შედეგი ქონოდა. უკეთესად გულისხმობ იმაში, რომ მხოლოდ ტექნიკაა განადგურებული რამდენიმე და არ არის ისეთი ღირებულება არ არის განადგურებული, რომელსაც ვერ გადავაბიჯებთ. ანუ ადამიანის სიცოცხლე არ არის განადგურებული. და მე მგონია რომ მანთან გადაბიჯებული გვაქვს, მან მაჩალიკაშვილის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანი მგონია. ანუ ეს ამ დღევანდელ დღესთან არ არის კავშირში. მაგას ვიძახი, მაგის გათვალისწინებით წარმოიდგინე, მაჩალიკაშვილი ხო ყველას ახსოვს იქ. ხო ყველა მიცის რა მოხდა მაჩალიკაშვილის საქმეზე. ხო ყველა მიცის, რომ ეს ხალკაცი რატო არიაგებს ჩვენ სამეზობლოში რუსთაველზე. და ამის გათვალისწინებით ბიჭო სისხლი არ დაიღვარა. ანუ ამის გათვალისწინებით არავის არ მოუნდა, ანუ ვიღაცამ ისე გააჩერა, არ ვიცი რა როგორი იყო კოჩა მართლა ბანკის შეხებას, რომ ამის მიუხედავად არ ყოფილა ქვების იქით არ წავიდა საქმე. და ჩემი აზრით ეს არის საზოგადოების გამარჯვება რაღაც თვალსაზრისით და მე მგონია რომ ეგ უნდა დავინახოთ. ეგ უნდა დავინახოთ ყველამ, რომ დღეს კარგად გადავრჩით უზარმაზარი შეცდომის მიუხედავად. კიდე ერთი თემა იყო მგონი, რომელზეც შეიძლება მოკლედ შევეხოთ, წევრებშიც იყო საუბარი და ისეთ შეხვდა რამდენიმე ადგილას. რამდენად მოსულაო პოლიციელისთვის ქვის როლაო და აი მოლოტოვი და რაღაცებს რო იძახდნენ რა. არსებობს ალბათ რაღაც შეხედულება თითქოს არ არსებობს ბუნებაში მდგომარეობა, სადაც პოლიციელის წინააღმდეგ ძალის გამოყენება არ მოსულა და ადამიანები ამას უყურებენ თითქოს რაღაც ხელშეუხებელ რაღაცას. არ და ცოტა ხნის წინ რუსთაველზე მოხდა ამბავი, როდესაც იმას რა ქვია შვენ მკვდარი მამებიდან ერთ-ერთს კაროს არადგმევინებდნენ და თავს ჩაარტყა პოლიციელს რაღაცა და მაგაზე მოსახლეებს ერთ ნაწილი ამბობდა, რომ როგორ შეიძლება პოლიციელს რამე ჩაარტყა თავში.
და მაგრამ ამ შემთხვევაში გქონია რომ ძალის გამოყენება სრულიად ლეგიტიმური იყო. მიუხედავად იმისა რომ ამ ადამიანებს ის ტერიტორია რომელიც გადაცემულია ქესტე სადაც რაღაც უნდა აშენდეს იურიდიულად არ აქვს დაკანონებული. მაგათ საკუთარი კარმი დამოს არ აქვს დაკანონებული. ხო, მეც ანუ მაფში არაფერი არ აქვს დაკანონებული. მაგათი არაფერი არ არის. ჰაერში არიან სინამდვილეში. ხო და მიუხედავად მაგისა, ხო, გასაგებია მათი განცდა ამ ტერიტორიების მიმართ, რომ რა ქვია, ჩემი პაპა და იმის პაპა რო რაღაც სამუშაობდა ან იქ რო ტყე რო ქონდა, სადაც სანადიროდ დავდიოდი და შეჩეხავდა რაღაც. ერთმანეთში აქვთ რაღაცნაირად ახლო-მახლო ტერიტორიები გადანაწილებული და შეიძლება რეესტრში, როგორც წერან ამბობდით, არ იყოს ასახული, რომ ის მისი საკუთრებაა, მაგრამ რაღაც პონჩი ხო თახვდებით მორალურად რომ იმათია. ხო და თუ რაღაცა იმათია, ნებისმიერი სიტუაცია, როდესაც სახელმწიფო შემოდის და შენ საკუთრებას არასწორად ეხება ან გართმევს ან რაღაცა, ასეთ შემთხვევაში ძალის გამოყენება სრულიად ლეგიტიმურია, იმიტომ რომ ეს არის თავდაცვითი ძალა და არა თავდასხმითი. სწორედ ამიტომ ვეუბნებოდი წევრებში ვიღაცებს, რომ არ შეიძლება ამას შევხედოთ ისე თითქოს უი პოლიციელს როგორ შეეხება. როდესაც პოლიციელი შენ მეორე პაპრავკა რაც არის ამერიკის იმაში, როდესაც სახელმწიფო შენ რაღაც უფლებებს არღვევს, გაქვს უფლება თავდაცვის. ასე რომ არ უყუროთ ეგრე თითქოს რაც პოლიციელი ხელშეუხებელი არსება. როდესაც პოლიციელი კანონს არღვევს და ამორალურად იქცევა შენ წინააღმდეგ, შეგძლია სრულიად მშვენივრად უპასუხოთ და ამის ვალდებულებაც კი გაქვს რაღაც. ხო, თანაზომიერების ფარგლებში. თანაზომიერების ფარგლებში ახლა მეგონები არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ რაღაცა ვინმეს ქონდა პოლიციაზე ცეცხლის გახსნის უფლება, ხადია, უბრალოდ როდესაც ადამიანები რაღაც აპროტესტებენ, ანუ ის ხალხი ხო არაფერს არ აფუჭებდა, ანუ ის ხალხი რამის ხო აზიანებდა, ეს ხალხი აპროტესტებდა, რომ ეს არ მოსულა, ძმაო, ეს ჩვენი ამბავია და ჯერ ჩვენ დაგველაპარაკეთ და ამ დროს როდესაც შენ უტევ მას, თავდაცვის უფლება არსებობს, ის კი არ არსებობს პოლიციაზე თავდასხმის უფლება ან რაღაც ისეთი უფლება, არსებობს თავდაცვის უფლება, როდესაც კი მაგას ამბობდიან. ხო, ანუ და ესეც ადეკვატურად, ანუ და ამიტომ მე მგონია რომ არა, მან პრობლემა ეს არის, ჩვენ სახელმწიფო და ზოგადად ინსტიტუტები მუშაობდეს, ცხადია რომ აუ, ყნების მე ნორმალური და ცივილური ადამიანი ყოლა, რომ რატო არ მიდიხარ სასამართლოში? კი, ხო, აი მაგის ხომ მინდოდა ახლა. ხო და ანუ ვინაიდან ჩვენ უბრალოდ ეს მექანიზმი არა გვაქვს, მოშლილი გვაქვს და რაღაცა გვიწევს საკუთარი პრეფერენციებით, თქვათ, საით მეტი და საით ნაკლები მოგვეჩვენება რაღაცებია, ეგეთი მსჯელობა რა. ამ შემთხვევაში ჩვენ სასამართლო რო ქონოდა და საერთოდ არ იქნებოდა ეგ საჭირო, ჩემი აზრით, ამ ხალხს იქ ჩასვლა და არც ამ ადამიანებს რო ქონოდა იმედი, რომ სასამართლოში ამ საქმეს მივხედავთ, რომ სასამართლო ჩვენს საკუთრებას ჩვენს გარშე არ გადაწყვეტს, საერთოდ ეს არ იქნებოდა საჭირო. ანუ პრობლემა იმაში მდგომარეობს, როცა სასამართლო არ არსებობს, ადამიანს უწევთ სხვაგან ეძებონ იმედი. ეს იმედი არის ერთმანეთში, ანუ ადამიანებს ერთმანეთის იმედი აქვს, იმიტომ არ მუშაობს ინსტიტუციები, არ მუშაობს სასამართლო. როცა მურუსიძის სასამართლო გაქვს, პანკისას როგორ ეტყვი, რომ წადი სასამართლოში შეჭიბრე, თუნდაც ეს აპროტესტებ, ისე რა, არავის არ გაუწიო წინააღმდეგობა. პროსტა არ გაქვს მორალურად ამის უფლება. ეს არის პრობლემა. შინაგან საქმეთა მინისტრსაც კი რაღაც კონფლიქტის გადაწყვეტას პირველი ახსენდება, რომ დავждდეთ დავილაპარაკოთ და არა სასამართლოში გაირჩეს და რაღაც, ანუ პირად დონეზე რაღაცა ჩუმად ლაპარაკით, რაც ნუ ამ შემთხვევაში ლეგიტიმური ფორმაა, იმიტომ რომ სხვა არ გვაქვს, მაგრამ მასაც რომ მეტი არ ახსენდება და მასაც სასამართლო რო ეთქვა შენ საკუთარ მინისტრს ძალიან სასაცილო იქნება. იგი კი ხო და სიტუაციის სასაცილოა. ახლა რო შენაგან საკუთარ შენ რო იყო შენაგან საკუთარ მინისტრი და მურუსიძის სასამართლო რო გაქვს, რო იცი, ჩადიხარ, გახარია ხარ, ჩადიხარ და ეუბნები ხალხო აქ რატო ვესურით ერთმანეთს, მოდი ეს საკუთარ სასამართლოში გავარჩიო. ვისეთ ყოლი ახლა მაგას არ. რავი, ერთი ორი დღის წინ არ მიიღეს პარლამენტში რაღაც მეორე მოსმენა ესე იგი. თვითონ არის. ხო, მაგრამ ეგ ხო იცის ყველა მკაცო რო მურუსიძის სასამართლო მიიღეს, როგორც მიიღეს, მაგრამ დღესა სიტუაციაც არის, იქ რო ჩახვიდე მურუსიძის სასამართლოში წამოდიო, მაგის სათქმელად ჩადიხარ, ანუ სერიოზულობის ამბავი არ ექნებოდა. ამიტომ ის რომ მოდი დავილაპარაკოთ და სანამ 90% არ იქნება თანახმა მანამდე არავა, შეიძლება იყოს სწორი მესიჯი. არა, სწორი მესიჯები იყო თან ისა, რა ქვია, თან კუნთების ჩვენება შინაგან საქმეთა სამინისტრო ბრიფინგში. ეგ ხო არ დამთავრებულა ძალიან ბოშ. ხო არ დამთავრებულა. ხო შეიძლება ხვალე რაღაც სხვა გადაწყვეტილება. ხა შეიძლება შენ ფიქრობ, რომ ამ კრიზისის მერე ვეღარ გაბედავენ და ვეღარ შეატრელებენ, მაგრამ მართლა რამდენი სისხლის სამართლის დანაშაულია ფორმალური წესით იქ მომხდარი. წარმოგიდგენიათ? ანუ ამაზე ხო რამე, ანუ რა არიქდან გამოსავალი? კითხო ხო, ეგეთები გამოსავალი. ანუ ნახე როგორი თემაა, ხო ხო, მაგალითად პარიზში სადღაც ხო ხდება ეგეთი რაღაცეები რა, როცა აქციების დროს ირბევა რაღაცეები, პოლიციას ურტყამ რაღაცა შვებიან. იდეაში რომ მაგდას ყოველას ესმის, ეს არის პოლიტიკური აქტები და იმ ხალხს რომელიც ამაში მონაწილეობს არიჭერენ. არ ხდება ხოლმე მაგათი აღსრულება. აბა რატო კაჩაოს მაშინ ეს მინისტრი? ну ახლა რატო კაჩაობა არის ამ ხელისუფლების ტონალობა ადამიანებთან? ანუ ზოგადად ეს მაგას ვამბობდი რომ ეგ ადამიანები არ ესმით მეთქი, ანუ
დაქირავებული და დამქირავებლის ურთიერთობა ხო არ აქვს საქართველოში პოლიციას და ადამიანს? აქვს უფროსის და ქვემდგომის ურთიერთობა. საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული. ეგეთი ხო იყო საბჭოთა კავშირი, რომ წესრიგს ჩვენ ვამყარებთ, მაგრამ ამიტომ ამ წესრიგის დამყარების ფარგლებში შეგვიძლია თავში წამოგარტყათ. განსხვავებით სიტყვაზე თანამედროვე ცივილური მიდგომისგან, რომ შენ ხარ დაქირავებული, მე ვარ დამქირავებელი და ჩვენ შორის დაქირავებული და დამქირავებლის ურთიერთობა უნდა იყოს. და შენ გაქვს ძალადობის უფლება ჩემზე მხოლოდ მაშინ, როცა მე კანონს ვარღვევ. და როდესაც გასაგებია შენი ლეგიტიმაცია. დღევანდელ შემთხვევაში ეს ლეგიტიმაცია ხო არ იყო გასაგები? ანუ რა ვიცი, აი რაშუაში იყო მართლა პოლიციელებთან ერთად რაღაცის თხრა, აი რაშუაში იყო ეს ამბავი საერთოდ. თან ისეთ ადგილას, რავი, აი სიგიჟეა ჩემი აზრა, ეს არ ვიცი ეს გაწყვილება ვინ მიიღო, მაგრამ ნუ რავი, როგორ შეიძლება საერთოდ ამას რაღაც ადეკვატურობასთან რამე კავშირი ქონდეს? მე მგონია რომ ჩვენ ანუ ამაზე პოზიცია ვთქვით და ეხლა არ იქნება არ ადეკვატური ჩვენ მხრიდან რომ გავარჩიოთ რაღაცა საკუთრების პრობლემა, რომელიც თქვათ რეალურად საფუძვლად უდევს მთელ ამ პრობლემებს, რომლებიც ჰესებთან და აი ესეთ ტიპის, როცა სახელმწიფოა, ინვესტორია და მოსახლეობა, აი ესეთი სამკუთხედების ფორმირების დროს ყოველთვის იჩენს თავს რა. იმიტომ რაღაც პონჩი სახელმწიფო იჩხირება შუაში ინვესტორსა და მოქალაქეებს შორის და ნუ შესაბამისად მე რადგან ვერ ართმევს მომრიგებლის ფუნქციას თავს, მე მარი მუდმივი კონფლიქტები. და ანუ ამის საფუძველი ჩვენი წარმოდგენით არის ბევრად უფრო ფუნდამენტური პრობლემა, რომელიც ისევ საბჭოთა კავშირიდან მოდის და საკუთრებას უკავშირდება, მაგრამ მგონი იქიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ლაპარაკობდი დღეს, რა არის უფრო პრიორიტეტული და პრიორიტეტული ადამიანების სიცოცხლეა და კარგია რომ გადავრჩით და იქნება რამენად ჯერ ეს ამბავი მორჩეს, მე რაღაცა ტელევიზიებში გადმოინაცვლოს ეს საუბარმა და მე იქ გავარჩიოთ საფუძვლები ამ პრობლემის და როგორ უნდა განვითარდეს მომავალში მოვლენები ისე რომ ესეთი რისკები გქონდეს დაზღვეული. რავი, თუ არა გაქვს სხვა სათქმელი? გაქვს. კი, მე მაქვს სათქმელი, მინდა რომ რავი, ადამიანებს ვინც ამ ბანკისიდან იქნება ეს თუ პოლიციდან იქნება თუ ზოგადად ვინც საზოგადოებაში აღელვებულები არიან აბარიან, მინდა რომ სიმშვიდისკენ მოუწოდოს. სიმშვიდე არის ყველაზე მეტად, რაც ახლა ჩვენ გვჭირდება, გვჭირდება ამ სიტუაციის ძალიან დეესკალაცია და მე მგონი რომ არავის არ ეშინია ახლა ერთმანეთის ბლატაობის აქ. და ეს უნდა მოურჩეთ. ბლატაობის რეჟიმიდან უნდა გამოვიდეთ. იარაღის ღარუნით არ უნდა ველაპარაკოთ საკუთარ მოქალაქეებს. ჩემი აზრით, თუ ამას გავიგებთ, შემდეგ იქნება გასაგები, შემდეგი ნაბიჯები მეტნაკლებად. თუ წარმოიდგინეთ, ჩვენ დიალოგის რეჟიმში ვლაპარაკობთ თან მათრახების რტყმევით, თან იქ სპეცრაზით მდგას 300 მეტრში, თუ არ დამელაპარაკები, სპეცრაზით მოვალ. ეს ლაპარაკი არის არასწორი, ეს არ არის არც დათმობა, არც არაფერი ზოგადად და მე მგონი სრულიად გასაგები უნდა იყოს, რომ ეს იყოს შეცდომა და გასაგებად უნდა ითქვას, რომ ეს იყოს შეცდომა. ნებისმიერი ტიპის მუქარა ამ ხალხთან და იარაღი ჟღარული არის არასწორი. და მხოლოდ ამის მერე აქ ჩემი აზრით ლაპარაკს შინაარსი და ეს ლაპარაკი უნდა გადმოვიდეს საჯაროდ, იმიტომ რომ ლაპარაკი აქამდე ხდებოდა კაბინეტებში. ამ ხალხს რომ ელაპარაკებოდნენ, ეს ხო ფაქტია. ვიღაც არასამთავრობო ორგანიზაციებიც იყვნენ აქ ჩართული, მაგრამ მთელი ამ მოლაპარაკების ძირითადი ნიშანი ის იყო, რომ ეს არ იყოს საჯარო მოლაპარაკების პროცესი. ჩვენ რაღაცა იმაზე ჰესებთან დაკავშირებით საჯაროდ ხედავდით პროტესტებს, მაგრამ მოლაპარაკების პროცესი არ იყო საჯარო. ეთერებში არ იყო მსჯელობა, რა უნდა აშენდეს, არ უნდა აშენდეს, ვისთან ერთად უნდა აშენდეს, ვინ არის მშენებელი, ვინ არის პატრონი, ან ასე შემდეგ. ეს და ნაწილი უნდა გადავიტანოთ მედია სივრცეში საჯაროდ. უნდა ვილაპარაკოთ, რა ვიცი, მე მგონი ჩვენ ზათვართ იმისთვის, რომ თუ ვინმე ლაპარაკი უნდა ჩვენი ეთერის დავუთმოთ ხალხს, რომელიც ილაპარაკებს ამ პრობლემაზე. უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს, მაგრამ სანამ ამაზე მართლა ვერ შევთანხმდებით, აი რაღაცნაირად ის ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს, რომელიც იქ დაიბადა და გაიზარდა, არ იქნება თანახმა რაღაც ის იქ აშენებაზე, ძალით რანაირად უნდა აშენონ, მე ვერ წარმომდგენია. არა, როგორ არა იაგო, მე არ მომწონს ეგეთი რაღაცა. ყველაფერი შენდებოდა, როდესაც საბჭოთა კავშირი იყო, როდესაც სხვა კონტექსტი იყო. ეხლა არა, დღეს ხო შეუძლებელია. რატო არის შეუძლებელი კაცო? არაფერი ამ ხალხის არ არის დღევანდელი ფორმალური წესებით. იმ ადამიანებს არანაირი საკუთრების უფლებები იქ არ გააჩნიათ. холод პოლიტიკური პროცესი არის იმის გარანტია, რომ როდესმე ამ ადამიანების ინტერესები ზოგადად ამ მოლაპარაკების პროცესში იყოს გათვალისწინებული. აი მე ერთ არგუმენტს გეტყვი კიდე, ნახე, ჩვენ გვაქვს ქვეყანაში კანონი ექსპროპრიაციის შესახებ. ანუ ზოგადად საკუთრება რომ ჩქონდეთ ვახო, სახელმწიფო სისტემამ თუ მოინდომა, გვაქვს ქვეყანაში კანონი და გვაქვს სასამართლო, რომელიც ამ კანონს ასრულებს, რომელიც ერთ დღეში ჩამოართვეს ყველა საკუთრებას. ანუ ის პრობლემა კი არ არის დღეს, რომ ვიღაცა საკუთრება არ აქვს. საკუთრება რომ ჩქონდეთ, ჩამორთმევის უნარი ამ სასამართლო სისტემაში არსებობს. შეიძლება ასე დასვი რეგისტრირებულ საკუთრებას, მეგონების საკუთრებას შინაარსობრივად. კი, კი, ხო და რეგისტრირებული ამ წუთის მოცემულობით ქვეყნის კანონმდებლობით საკუთრების შინაარსი არის რეგისტრირებული საკუთრება. და არა ის საკუთრება, რასაც შენ გულისხმობ, რომელსაც ვერავინ ვერ შეეხება.
რომელიც მართლა საკუთრება. და მაგაზე ვილაპარაკოთ, ანუ შემდეგ საზაპარაკო ხო მაგაზე საკუთრების გაგება როგორი არის ამ ქვეყანაში და სახელმწიფო რის უფლებას აძლევს საკუთარ თავს ზოგადად რაღაც ეფემერული საზოგადოებრივი ინტერესების დაცვის საბაბით. რონებს მე ადამიანს ეს საკუთრების უფლება, ანუ კი მესმის შენასაც ამბობ, რომ შეუძლია რომ რაღაც ექსპროპრიაცია გააკეთოს საჯარო ინტერესებიდან გამომდინარე. კიდე სასამართლო როცა არ აგაქვს, საბოლოო ჯამში ისევ აქამდები ხარ. ვიღაცა ყველაფერს რო თავიდანება, მე ხო ეგ საერთოდ არ მომწონს და მე საერთოდ არ მჯერა, რომ რაღაცა საზოგადოებრივი ინტერესები უფრო მაღლა შეიძლება იყოს ვიდრე ერთი ადამიანის ინტერესი. მაგრამ მასაც რომ იყოს ვიღაცა ხო უნდა გაარკვიოს საერთოდ რამე კავშირი საზოგადოებრივი ინტერესებთან რამეს აქვს თუ არა. რასაც სასამართლო ჭირდება. ანუ თუ ჩვენ ეს პროცესი გვაქვს და ჩვენ ლოგიკურად მივყვებით, ჩვენ ასეთ გადაწყვეტილებებს ამ ქვეყანაში უბრალოდ ვერ მივიღებთ. მაგის მიღების მექანიზმი არა გვაქვს. არის ხელის გადაგრეხის მექანიზმი. ანუ თუ ხელისუფლება მიხვდება, რომ პოლიტიკურად ამ პროცესის შედეგად უფრო ზარალდება, ვიდრე სარგებელს ნახულობს, მათ შორის ეკონომიკურს, მაშინ ის უკან დაიხევს. თუ პირიქით, მაშინ ის დააჭმორებს იქ მოსახლეობას, ნებისმიერ ჰესის ან ნებისმიერ ობიექტის მიმდებარე ტერიტორიაზე თავისას გაიტანს. უბრალოდ ეს არის ვინ ვის მოუგებს კონკრეტულ სიტუაციაში და ის რომ ჩვენ საერთოდ რამის გარჩევის და გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი გვქონდეს. ზოგადად ამაზეა მე მგონი სასაუბრო მომავალში. კი, ამწუთის მოცემულობით ჩვენ არა გვაქვს არც ერთი ბერკეტი ასეთი საუბრის, ხელისუფლებას არ მორგებული მთელი სისტემას მორგებულია კანონები ისე რომ თუ მას მოუნდება რაღაცის აშენება, რაღაცის გაყვანა, რაღაცის გაკეთება, შეიძლება მოიფიქროს რომ ეს არის რაღაც საჯარო ინტერესი. რომ ჩემი აზრით არის ფაშისტური არგუმენტი, ზოგადად ამ ეს რკინიგზაზე რაც ქნეს წეღან როცა კი, ყველა ეგეთი არგუმენტი, ზოგადად თქვა გესმოდეს, რომ ფაშისტური არგუმენტია, ოღონდ ქვეყანა აღორძინდეს და საკუთრების და ადამიანის დედაცვატირე, მithodes ასეთი სასამართლოს პირობებში ამ მექანიზმის ამოქმედებაც კი უკვე ფაშიზმის მხარდაჭერაა ჩემი აზრით და სანამ ეგეთი კანონმდებლობა, ეგეთი სასამართლო სისტემა გვექნება და აღმასრულებელ ხელისუფლებას ექნება ეგეთი ვნებები, როგორიც აქ ადამიანების მიმართ მათრახის პოლიტიკა, მამდე ერთადერთი გზა იქნება ასეთი პროტესტი. ფიზიკური ძალით გაჩერება სისტემის. სხვა უბრალოდ არ არსებობს ადამიანის სხვა მექანიზმი არ აქვს. ამიტომ თუ ეს არ გვინდა, თუ არ გვინდა რომ ხვები გვესროლ პოლიციას ძალოვნებს რაღაცებს, მაშინ უნდა გქონდეს სასამართლო, სადაც ადამიანებს ექნებათ არჩევნები, არჩევანი ხვების როლას და ცივილურ ლაპარაკს შორის. დღეს არ აქვს. დღეს ადამიანებს არანაირი რესურსი არ გააჩნიათ სამართლებრივი სასახელმწიფო სისტემისთვის წინააღმდეგობის გასაწევად. ყველაფერ კანონში წერია, რომ ასე შეუძლია სისტემა შემოგაროს და აქედან წაგართვას. ამიტომ ის არის ობიექტურად, სხვა რამის გამო კი არის სრულია. სხვა გზა არ აქვს. იმ ხალხს არჩევანი როგორ უნდა, ხვებს კი არის როდა. იოთრ. მართალია. შენ გაქვს ამ საათი? გონი არაფერი ისეთ შეგვიძლია დავამთავროთ. ხო რა, მე მგონია რომ სიმშვიდე ახლა თავარია, რომ ხვალამდე სიმშვიდისკენ მოგიწოდებს, ხო ხო და დესკალაციისკენ. ისე რომ ხვალს ერთმანეთთან რაღაც დალაპარაკება კვლავ შეიძლება იყოს. პირი გქონდეს მისასრულებელი. მადლობა დიდი.